Well, I think it'll happen, and I'm just ვფიქრობ, ეს მოხდება. ამაზე წინასწარ ბევრი არ მიფიქრია, მაგრამ ახლა ვზივარ კაცთან, რომელიც ამ მიმართულებით შესაძლოა ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს. მარკ, თქვენ იცით, რომ გრენლანდია არა მხოლოდ ჩვენი, არამედ საერთაშორისო უსაფრთხოებისთვის გვჭირდება. ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. უნდა განვიხილოთ ეს საკითხი თქვენთან ერთად. And we'll be talking to you. მთელი ეს რეგიონი ძალიან მნიშვნელოვანი ხდება ბევრი მიზეზის გამო. როგორც იცით, იქ არის პირდაპირი მარშრუტები აზიასთან, რუსეთთან. თავდაცვა გვჭირდება, ხოლო დანია ამას ვერ ახერხებს. დანია ძალიან შორსაა და ვერაფერს შეძლებს. 200 წლის წინ იქ ნავი გაჩერდა და ამიტომ თვლიან, რომ გრენლანდია მათ ეკუთვნით. არ ვიცი ეს რამდენად სიმართლეა. არ ამგონია სიმართლე იყოს. ეს ძალიან გვჭირდება ეროვნული უსაფრთხოებისთვის. ამიტომ ვფიქრობ, რომ ნატოს მოუწევს რაიმე ფორმით ჩართვა. იცით, რომ უკვე გვაქვს რამდენიმე ბაზა გრენლანდიაში და არც თუ ისე ცოტა სამხედრო. შესაძლოა სულ უფრო მეტი ჯარისკაცი გავგზავნოთ იქ. Maybe you'll see more and more soldiers go there. I don't know.